პოლიტიკური და ეკონომიკური ურთიერთობების საერთაშორისო პროექტები და საინვესტიციო გარემო განიხილეს საქართველოსა და ყაზახეთის პრემიერ-მინისტრებმა. დისკუსია ჯერ პირისპირ, შემდეგ კი გაფართოებულ ფორმატში წარიმართა. ირაკლი კობახიძის ვიზიტის დეტალების და მიღწეული შეთანხმების შესახებ შალვა სუმბაძე მოგვიყვება. შეიძლება ითქვას, რომ ოფიციალური ვიზიტის დღევანდელი ნაწილი ამ დროისთვის უკვე არის დასრულებული. ყველაფერი კი დაიწყო ორი ქვეყნის პრემიერ-მინისტრებს შორის შეხვედრით. ამ შეხვედრაზე იმსჯელეს ორი ქვეყნისთვის მნიშვნელოვან როგორც ეკონომიკურ, ასევე პოლიტიკურ საკითხებზე. საუბარი შეეხებოდა შუა დერეფნის განვითარების პოტენციალს, ამ დერეფანში ტვირთების მოზიდვას და ჩვენს ქვეყნებს შორის თანამშრომლობას იმისათვის, რომ ამ პოტენციალით ორმა ქვეყანამ მნიშვნელოვანი სარგებელი მიიღოს. აღინიშნა, რომ ბოლო წლებში განხორციელებული ინვესტიციების შედეგად დაახლოებით 62% არის ტვირთბრუნვა გაზრდილი, რაც მნიშვნელოვან ეკონომიკურ სარგებელს აძლევს როგორც საქართველოს, ასევე შეიძლება ეს ეკონომიკური სარგებელიც მნიშვნელოვანი იყოს ყაზახეთისთვის. ასევე საუბარი შეეხებოდა იმ პირდაპირ ინვესტიციებს, რომელიც ყაზახურმა კომპანიებმა განახორციელა საქართველოში და მათი ოდენობა ბოლო წლების განმავლობაში 600 მილიონს აღემატება. აღსანიშნავია, რომ ჩვენ ორ ქვეყანას შორის ასევე აზერბაიჯანის ჩართულობით გაფორმებულია მემორანდუმი, რომელიც გულისხმობს იმას, რომ საერთო ლოჯისტიკური ხაზი საწყობა მოხდეს იმისათვის, რომ შუა დერეფანში აზიიდან ევროპაში ტვირთების გადაზიდვა მოხდეს მაქსიმალურად კომფორტულად და მოკლე ვადებში იმისათვის, რომ სწორედ ამ მიმართულებაზე ინტერესი გაიზარდოს. ბუნებრივია, საუბარი შეეხებოდა სხვა საკითხებსაც, სხვა ეკონომიკურ საკითხებს, მათ შორის იყო სავაჭრო ურთიერთობები, რომელიც მხოლოდ გასულ წელს 920 მილიონს აღემატებოდა და მნიშვნელოვანია, რომ ამ მიმართულებით, როგორც ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა გითხრა, ჩვენ მაგალითად არსებობს კიდევ უფრო განვითარების პოტენციალი. აღსანიშნავია ასევე ტურიზმის პერსპექტივაც, რომელზეც ასევე ისაუბრეს პრემიერ-მინისტრებმა პირისპირ შეხვედრაზე. პირველ რიგში გილოცავთ საქართველოს პრემიერ-მინისტრის თანამდებობაზე ხელახლა დანიშვნას. გისურვებთ წარმატებას ამ საპასუხისმგებლო პოსტზე. ბატონო პრემიერ-მინისტრო, თქვენი პირველი ვიზიტი ყაზახეთში მნიშვნელოვანი მოვლენაა, რომელიც გვთავაზობს ახალ პერსპექტივებს ჩვენი ორმხრივი თანამშრომლობის ფარგლებში. ჩვენ ქვეყნებს აქვთ ბევრი საერთო ინტერესი. ჩვენ ვაფასებთ თქვენს პირად ძალისხმევას ყაზახეთ-საქართველოს პარტნიორობის გამტკიცების თვალსაზრისით. დიპლომატიური ურთიერთობების დამყარებიდან 30-ზე მეტი წლის განმავლობაში ყაზახეთი და საქართველო იქცნენ არა მხოლოდ მეგობარ სახელმწიფოებად, არამედ სანდო პოლიტიკურ და ეკონომიკურ პარტნიორებადაც. საქართველო არის ყაზახეთის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეკონომიკური პარტნიორი. ამ მხრივ აღსანიშნავია პოზიტიური ტენდენციები ინვესტიციების მხრივ. ყაზახმა მეწარმეებმა განახორციელეს დაახლოებით 620 მილიონი დოლარის ოდენობის ინვესტიციები საქართველოს ეკონომიკაში. ჩვენი ურყევი გადაწყვეტილებაა ჩვენი საინვესტიციო პარტნიორობის შემდგომი გამტკიცება და ბიზნესისთვის პირობების გაუმჯობესება. ვაჭრობა ჩვენ ქვეყნებს შორის დღესაც ყურადღების ცენტრშია. ჯერა რომ არსებობს ჩვენი სავაჭრო ურთიერთობების შემდგომი დივერსიფიკაციის დიდი პოტენციალი. ტრანზიტი და ტრანსპორტი ჩვენი თანამშრომლობის უმნიშვნელოვანესი სფეროებია. როგორც ყაზახეთი, ისე საქართველო წარმოადგენს ტრანსკონტინენტური სატრანსპორტო დერეფნების სასიცოცხლო მნიშვნელობის რგოლს და გვთავაზობს ევროპის და ჩინეთის, სამხრეთ-აღმოსავლეთი აზიის დამაკავშირებელ ეფექტიან მარშრუტებს. სასიხარულოა, რომ ჩვენი ქვეყნები აქტიურად თანამშრომლობენ ტრანსკასპიური საერთაშორისო სატრანსპორტო მარშრუტის განვითარებაზე. ბოლო წლის განმავლობაში ტვირთის გადაზიდვები ამ დერეფნის გასწვრივ გაიზარდა 62%-ით და შეადგინა 4,5 მილიონი ტონა. ეს კი ნიშნავს თითქმის 5 ზრდას 2021 წელთან შედარებით და ასახავს მზარდ ნდობას მოთხოვნის და მიწოდების მხრივ ამ მარშრუტის მიმართ. ყაზახეთის მტკიცე გადაწყვეტილებაა რეგიონული დაკავშირებადობის გაფართოება და შესაბამისი ინფრასტრუქტურის და პირობების სისტემატური გაუმჯობესება. ჩვენ ვაღიარებთ საქართველოს მნიშვნელოვან როლს ამ პროცესში და ვითვალისწინებთ მის სტრატეგიულ სატრანზიტო და სატრანსპორტო პოტენციალს ჩვენი საერთო განვითარების გეგმების ფარგლებში. საქართველოსა და ყაზახეთს ტრადიციულად დაკავშირებთ მჭიდრო მეგობრული და პარტნიორული ურთიერთობები. გამოვხატავთ მადლიერებას საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მიმართ მხარდაჭერის გამო საერთაშორისო დონეზე აღიარებული საზღვრების ფარგლებში. ორმხრივი სავაჭრო ბრუნვის მოცულობა ხასიათდება ზრდის ტენდენციებით. ყაზახური ბაზარი მიმზიდველია ქართველი ექსპორტიორებისთვის. ჩვენ მზად ვართ ხელი შევუწყოთ ქართული აგროსასურსათო პროდუქტების ექსპორტს ყაზახეთში. ასევე წავახალისოთ ინვესტიციები აგროსასურსათო სექტორში. ყაზახეთი არის საქართველოსთვის ერთ-ერთი სტრატეგიული და სწრაფად მზარდი
ტურისტული ბაზარი. შესაბამისად, გამოვხატავთ მზადყოფნას, განვაგრძოთ თანამშრომლობა ყაზახური მხარესთან ტურიზმის სფეროში. გვაქვს შესანიშნავი საინვესტიციო კლიმატი, ერთ-ერთი ყველაზე დაბალი გადასახადები, ასევე წვდომა ძირითად საერთაშორისო ბაზრებთან. საქართველოს დაინტერესებულია თანამშრომლობის განვითარებით ინვესტიციების მოზიდვის მიმართულებით და მიესალმება ყაზახ ინვესტორებს. სასიხარულოა, რომ ყაზახური ბიზნესი წარმატებით ვითარდება საქართველოში. საქართველოს, ყაზახეთისა და აზერბაიჯანის რკინიგზებს შორის მჭიდრო თანამშრომლობის შედეგად შესაძლებელი გახდა შუა დერეფნის პროექტის განხორციელება. შესაბამისად, ამ მარშრუტების გამოყენებით ხორციელდება სარკინიგზო საკონტეინერო გადაზიდვები ჩინეთიდან ევროპისა და საპირისპირო მიმართულებით. მიზანშეწონილია ძალისხმევის გააქტიურება შუა დერეფნის განვითარების ხელშეწყობისა და დამატებითი ტვირთების მოზიდვის მიმართულებით. საქართველოს აქვს შესაძლებლობა იყოს დამაკავშირებელი რგოლი ევროპას, ახლო აღმოსავლეთსა და სამხრეთ აზიას შორის, ასევე ცენტრალურ აზიასა და აღმოსავლეთ აზიას შორის. დაკავშირებადობის საერთაშორისო მარშრუტები გვაძლევს იმის შესაძლებლობას, რომ ვიქცეთ ევროპასა და აზიას შორის ციფრულ ცენტრად. საქართველო მიესალმება ყაზახური ენერგორესურსების, კერძოდ ნავთობისა და ნავთობპროდუქტების ტრანსპორტირების ზრდის პერსპექტივებს, საქართველოს სატრანსპორტო ინფრასტრუქტურისა და შავი ზღვის პორტების მეშვეობით. პირისპირ შეხვედრების შემდეგ ყაზახეთის დედაქალაქში ასტანაში მთავრობის სასახლეში უკვე გაფართოებულ ფორმატში გაიმართა შეხვედრა, რომელსაც დელეგაციის წარმომადგენლები, მინისტრთა კაბინეტის წარმომადგენლები ესწრებოდნენ ორივე ქვეყნის მხრიდან, უკვე კონკრეტულად განიხილეს აქ ის პროექტები, რომლებიც უნდა განხორციელდეს იმისათვის, რომ იმ საერთო მიზნების მიღწევა მოხდეს, რომელიც ეკონომიკურ სარგებელს მოუტანს ორ ქვეყანას, აღინიშნა თანამშრომლობის მნიშვნელობა და აღინიშნა ისიც, რომ არ არის სრულად ათვისებული არც ერთი მიმართულებით, თითქმის პოტენციალი დარჩენილია კიდევ ფანჯარა, ასე ვთქვათ, და თუ კი თანამშრომლობა კიდევ უფრო გაძლიერდება და სწორედ ეს შეხვედრა იყო ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, სამუშაო შეხვედრა იმისათვის, რომ ეს თანამშრომლობა კიდევ უფრო გაძლიერდეს, შესაძლებელია, რომ გაცილებით დიდი ეკონომიკური კავშირები არსებობდეს ყაზახეთსა და საქართველოს შორის, განსაკუთრებული მნიშვნელობა, როგორც ზემოთ აღვნიშნე, ენიჭება სატრანსპორტო ლოჯისტიკურ მიმართულებას, ასევე ტურიზმს, ასევე აღინიშნა, რომ აგროსასურსათო მეურნეობით არსებობს თანამშრომლობის დიდი პოტენციალი. ყაზახეთთან ორხრივი თანამშრომლობის განვითარებას აქვს ჩვენი ქვეყნისთვის განსაკუთრებული მნიშვნელობა. თუმცა გასაკვირი არ არის, რომ საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ერთ-ერთი პირველი ვიზიტი, ოფიციალური ვიზიტი იმართება სწორედ ყაზახეთში. ჩვენ გვაქვს ძალიან მჭიდრო პოლიტიკური თანამშრომლობა, ასევე ძალიან მჭიდრო ეკონომიკური, სავაჭრო თანამშრომლობა. ჩვენ ვისაუბრეთ დღეს სხვადასხვა პროექტზე, რომელიც ხელშეუწყობს ეკონომიკური თანამშრომლობის განვითარებას. ვფიქრობთ, რომ არის ძალიან დიდი პერსპექტივა იმისათვის, რომ კიდევ უფრო მჭიდროდ ვითანამშრომლოთ სხვადასხვა თემაზე, გარდა პოლიტიკური თანამშრომლობისა, ეკონომიკური საკითხებისა, სხვადასხვა სფეროში შევეხოთ ჩვენ თანამშრომლობის პერსპექტივებს, როგორც არის იგივე კულტურა, სპორტი, განათლება და ასე შემდეგ. ყველა მიმართულებით გვექნება პროგრესი. ნიშნავს, რომ ჩვენ სავაჭრო ეკონომიკური პოტენციალი სრულად არ გვაქვს ათვისებული ამ ქვეყანასთან. ამიტომ თითოეული შეხვედრა უმაღლეს დონეზე ძალიან მნიშვნელოვანი ბიძგის მიმცემია ეკონომიკური ურთიერთობების გააქტიურებისთვის. დღესაც ჩვენ შეხვედრაზე დავფარეთ ფაქტიურად ეკონომიკური თანამშრომლობის ყველა საკითხი, რომელიც ეხებოდა ვაჭრობას, ორივე ქვეყნიდან ვაჭრობის ზრდის დიდი პოტენციალი არსებობს და ამაზე პრემიერ-მინისტრებმა დეტალურად ისაუბრეს. ჩვენ ასევე განვიხილეთ თანამშრომლობა საინვესტიციო მიმართულებით და მართლაც საქართველოში ყაზახეთიდან წლების განმავლობაში ხორციელდება მნიშვნელოვანი ინვესტიციები. კოვიდის, ასე ვთქვათ, პერიოდის გათვალისწინებით და შემდგომში უკვე უკრაინის ომიდან გამომდინარე დერეფანი მზად დახვდა გაზრდილ ტვირთბრუნვას. უფრო მეტიც რეალურად იმ უახლოესი გეგმების განხორციელების შედეგად თამამად შეიძლება ითქვას, რომ რამოდენიმეჯერ იზრდება გამტარობა, რაც ბუნებრივია. ბევრ სხვა პირობასთან ერთად და მათ შორის საგზაო უსაფრთხოება და ზოგადად თანმზდევი დადებითი, ასე ვთქვათ, სარგებელი, რაც ამას გააჩნია, ცალსახად მიუთითებს დერეფნის მიმზიდველობის და შესაბამისად უკვე მიმზიდველობის გაზრდას. ყაზახეთს გააჩნია უდიდესი პოტენციალი, რომ იყოს საქართველოსთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საექსპორტო ქვეყანა აგროსასურსათო პროდუქტის მიმართულებით, როგორც საიმპორტის კუთხით, იმიტომ რომ არის აგრარული ქვეყანა, გარდა ამისა თავისთავად ცხადია, რომ შესაძლებლობები მნიშვნელოვანია და ზუსტად ასეთი ტიპის ურთიერთობები აძლიერებს კიდევ უფრო მეტად იმ შესაძლებლობებს, რომელიც ამ ორი ქვეყნის თანამშრომლობას გააჩნია და ზუსტად ამას ემსახურება დღევანდელი შეხვედრა.
შეხვედრები. ვიზიტი ორდღიანია და უკვე ხვალ გაგრძელდება. საქართველოს პრემიერ-მინისტრს დელეგაციასთან ერთად უმასპინძლებს ყაზახეთის პრეზიდენტი საკუთარ სასახლეში, სადაც გაიმართება როგორც პირისპირ შეხვედრები, ასევე გაფართოებულ ფორმატში მსჯელობა. აღსანიშნავია, რომ ხვალაც საუბარი ძირითადად იმ პოტენციალს და პერსპექტივას შეეხება, რომელიც შესაძლოა ორ ქვეყანას შორის თანამშრომლობის ნაწილში არსებობდეს. საუბარი ბუნებრივია იქნება შუა დერეფანზე იმ ერთობლივ ლოჯისტიკურ პროექტზე, მათ შორის სარკინიგზო პროექტზე, რომელმაც უნდა უზრუნველყოს მაქსიმალურად ბევრი მულტიმოდალური ტვირთის გატარება აზიიდან ევროპის მიმართულებით. მადლობა შალვა სუმბაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.